გამარჯობა. მე ნიკა ვარ, თეგეტა მოტორის პერსონალური მენეჯერი. მაყურებლის მოთხოვნიდან გამომდინარე, გადავწყვეტ დღევანდელი თემა ავტომატური გადაცემათა კოლოფებისთვის დამეთმო. დღეს საქართველოს ავტოპარკი 1.200.000-მდე ავტომობილს ითვლის. მათგან დიდი ნაწილი ავტომატური კოლოფითაა აღჭურვილი. დამეთახმებით და გადაცემათა კოლოფი ავტომობილის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. ის რთული აგებულებისაა და საჭიროებს სწორ მოულას, სწორ ექსპლუატაციას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც ბევრი მძღოლი ითვალისწინებს, ეს არის ძრავის ზეთი. მაგრამ ავტომატურ გადაცემათა კოლოფსაც სჭირდება დროულად ზეთის შეცვლა. მექანიკურისგან განსხვავებით, ავტომატური კოლოფი მეტად მგრძნობიარეა ზეთის ხარისხის მიმართ. კონკრეტული სიბლანტის ზეთზე წარმოებელი თავად იძლევა რეკომენდაციას, ამიტომ თავად მუშიარჩიოთ მას. საავტომობილო სფეროში ხშირად ისმის ვარიატორული გადაცემათა კოლოფი. განსხვავება ვარიატორულ კოლოფსა და ავტომატურ გადაცემათა კოლოფს შორის საკმაოდ დიდია. ავტომატურ კოლოფს გააჩნია რამდენიმე სიჩქარის საფეხური. საჭიროების შემთხვევაში ის თავად ცვლის მას. ვარიატორულ კოლოფს ასეთი საფეხური არ გააჩნია, სწორედ ამიტომ ის მეტად ეკონომიურია ავტომატურ გადაცემათა კოლოფთან შედარებით. სხვათაშორის ის ფაქიზი სისტემაა და მეტად მგრძნობიარეა ავტომატურთან შედარებით ზეთის ხარისხის მიმართ. ისევე როგორც ავტომობილის სხვადასხვა დეტალებს, გადაცემათა კოლოფსაც გააჩნია თავისი მუშაობის რესურსი. იმისთვის, რომ ჩვენ ეს შევინარჩუნოთ, საჭიროა მისი სწორი ექსპლუატაცია. არ შეიძლება ბერკეტის პოზიციის ცვლილება მანამ, სანამ ავტომობილი სრულად არ გაჩერდება. ის, რომ ავტომატურ გადაცემათა კოლოფს არ ჭირდება ზეთის შეცვლა, ეს მითია. ის კარგავს თვისებას პერიოდულად, დროთა განმავლობაში და ამის შემდეგ აღარ შესწევს უნარი გადაცემათა კოლოფში შექმნილი მაღალი ტემპერატურის ხარჯზე შეპოხოს შიდა დეტალები. ამის შემდეგ იწყება ცვეთა ნაწილების გადახურება და ავტომატური გადაცემათა კოლოფის სარემონტო მდგომარეობამდე მიდის. და კიდევ ერთი რჩევა ავტომატურ გადაცემათა კოლოფიანი ავტომობილების მძღოლებს. ხშირად ამის არც ადმის გამო აფუჭებენ გადაცემათა კოლოფს. როდესაც გადაცემათა კოლოფი ნეიტრალურ პოზიციაშია, ის თავისუფალ მდგომარეობაშია. სამწუხაროდ ხშირად მიმართავენ მას დაღმართზე დაშვებისას, საცობში დგომისას. დაღმართზე დაშვებისას კოლოფი აგრძელებს შიდა დეტალების ბრუნვას. ზეთის წრევა ამ დროს ეცემა. სწორედ ამის გამო შიდა დეტალებს ექმნება ზეთის უკმარისობა, რის გამოც იწყება დეტალების ცვეთა, კოლოფის გადახურება და ავტომატური გადაცემათა კოლოფი მიდის სარემონტო მდგომარეობამდე. N პოზიცია შესაძლოა გამოვიყენოთ მხოლოდ ბუქსირების შემთხვევაში, ისიც 40 კილომეტრის მანძილზე დაახლოებით 30-35 კილომეტრის საათის სიჩქარით. ეს ის ინფორმაცია იყო, რომელიც დამწყემ ძღოლებს ნამდვილად გამოადგება. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი ძღოლი ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.